ავსტრალიაში სახანძრო თვითმფრინავის კატასტროფის შედეგად ამერიკის სამი მოქალაქე დაიღუპა. ამის შესახებ BBC იტყობინება. გავრცელებული ცნობი დიდი ზომის საჰაერო ტანკერი, რომელიც ხანძრის ჩაქრობის ოპერაციაში იყო ჩართული, ახალი სამხრეთ უელსის შტატში ადგილობრივი დროით 13 საათსა და 30 წუთზე ეკიპაჟის წევრებთან ერთად დაიკარგა. ადგილობრივი მთავრობის წარმომადგენლის ინფორმაციით, ლაინერი დედაქალაქ კამბერადან 2 საათის ავალზე მთებში ჩამოვარდა. კატასტროფის მიზეზი ჯერჯერობით უცნობია. ასევე არ არის ცნობილი დაღუპულთა ვინაობა. როგორც სახანძრო სამსახურში აცხადებენ, ამერიკელი მეხანძრეები ავსტრალიაში ხანძართა მძოლის ოპერაციაში მონაწილეობის მიზნით ჩავიდნენ. შეგახსენებთ, ავსტრალიაში ცეცხლის ასობით კერა სექტემბრის შემდეგ ებრძვიან, სტიქიას ამ დრომდე ათობით ადამიანი შეეწირა.